საქართველოში კორონავირუსის 1663 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დაეშვა თვითმფრინავი, რომლითაც მივიღეთ ხელშეკრულებით გათვალისწინებული ფაიზერის გარკვეული დოზები. ამის შესახებ ეკატერინე ტიგარაძემ განაცხადა. ჯანდაცვის მინისტრმა ვაქცინაციის დაწყების თარიღიც დაასახელა. ამ პროცესში საქართველოს მასშტაბით ჩართული იქნება 7 კლინიკა. დღეს მდგომარეობით 30 ბრიგადა იქნება განკუთვნილი ფაიზერით ვაქცინაციისთვის და ეტაპობრივად ამ პროცესში ჩაერთვება 80 დამატებითი კლინიკა და სულ მცირე 240 ბრიგადით მომემსახურებით მოქალაქეებს უშუალოდ ვაქცინაცია დაიწყება 16 ივლისს, აღნიშნა ტიგარაძე. ფაიზერით იმუნიზაცია მოქალაქეებს პირველ ეტაპზე 7 სამედიცინო დაწესებულებაში შეეძლებათ. ესენია ამტელ ჰოსპიტალ, პირველი კლინიკური, კავკასიის მედიცინის ცენტრი, აკადემიკოს ნიკოლოზ ყიფშიძის სახელობის საუნივერსიტეტო კლინიკა, ივა ბოკერიას სახელობის ჰოსპიტალი, ქალაქ ბათუმში რესპუბლიკური კლინიკური საავადმყოფო, ქალაქ ქუთაისში დასავლეთ საქართველოს სამედიცინო ცენტრი და ქალაქ გოში გიორგი აბრამიშვილის სახელობის საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ჰოსპიტალი. აცრის გარეშე ვერ დავამთავრებთ და ვერ დავასრულებთ ქვეყანაში ეპიდემიას. ყველას უმორჩილესად გთხოვთ, მივიდეთ ამცრალ კაბინეტებში და ავისრათ, განაცხადა ამირან გამყრელიძემ. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 1663 ახალი შემთხვევიდან სამეგრელო ზემოსვანეთში 71 შემთხვევა დაფიქსირდა. ამჟამად როხის კლინიკაში იმყოფება 109 კოვიდ პაციენტი, ფოთის კლინიკაში 10, სენაკის კლინიკა სენამეთში 12, აბაშის ევექსის კოვიდ კლინიკაში 16, სენაკის ლაზიკამეთში 12. ფოთის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ინფორმაციით, გასული 24 საათის განმავლობაში ფოთში კორონავირუსის ერთი ახალი შემთხვევა გამოვლინდა.